მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Პროგნოზი თქვენთვის ის, რაც 100%-ით შესრულდება უახლოეს მომავალში, რა უნდა იცოდეთ? Რა არის ის, რაც 100%-ით შესრულდება თქვენს მომავალში? Კარგი, ბედნიერი რაღაცა. Რაც 100%-ით შესრულდება თქვენს მომავალში. თქვენთვის გაიშლება აი ასეთი დასტა, ტარო რაიდერ ვაიტის დასტა, ოქროსფერი ეფექტით. Ну ძალიან ლამაზი დასტა. ესეთი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Taro Latari-ის პრინციპით მუშაობს, ვინც აი ახლა ეს ვიდეო ნახა, აი ამ დასათაურებით, ვინც დაინტერესდა ამ ვიდეოს დასათაურებით, მისთვის არ და მასზე რეზონირდება აი ეს პროგნოზი. Პროგნოზი თქვენთვის ტაროსგან, ის რაც 100%-ით შესრულდება უახლოეს მომავალში, ნახოთ აბა. Ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? Როგორ ხედავთ თქვენ ტარო? Ნახოთ. ეხლა როგორ ხედავთ? Თითქოს მინიშნებებს უკვე გრძნობთ. Მინიშნებები ამისი არის მოახლოვებული ბედნიერების. Მაგრამ რა არის, იცით, აი ამ გზაზე თქვენ მარტო არ ხართ, ამ გამარჯვების გზაზე. Თქვენ გიწყობენ ხელს ადამიანები, რომლებიც თქვენს უკან არიან. Როცა თქვენ მიაღწევთ აი ამ დიდ წარმატებას, არ დაგავიწყდეთ ისინიც. მათი დამსახურება არ დაგავიწყდეთ აი ამ საქმეში. Შეიძლება რაღაცაში გიდგანან გვერდში, რაღაცით გიწყობენ ხელს, მათი ყურადღება, მათი თანაგრძნობა, ხო? აი ეს ყველაფერი არის დასამახსოვრებელი და დასაფასებელი სხვა ადამიანების. აი ეს ასეთი დადგომა თქვენს მიმართ. აქ ჩანს უზარმაზარი დიდი გრძნობები, მწვანე ფერი, გულის ენერგეტიკული არხის ფერი, სიყვარული, სიყვარულის გზაზე. Savaraudot ეს არის პირადი საკითხები, რომელიც აი დიდი ხნის სურვილი იყო თქვენთვის, რომ რაღაცა მომხდარიყო აი ამ პირად სფეროში თქვენთვის, რაღაცა დიდი ესეთი ბედნიერი ნაბიჯის გადადგმა. Არის მოლოდინი, რომ ეს ყველაფერი მალე მოვა. Ნახეთ. თქვენი რწმენა, თქვენი შემართება, თქვენი იმედი. Მინიშნებები არის ამისი უკვე და ნახოთ აბა როგორ ხედავს მინიშნებებს ტარო. კი ბატონო, არის ამისი მინიშნებები და ემოციები, გრძნობები და საჩუქარიც კი ჩანს. საჩუქარი ან სასიხარულო რაღაცა მესიჯი. ასე შეიძლება ასეც იყოს, სასიხარულო მესიჯი საპირისპირო სქესის წარმომადგენლისგან. Ეს გაშლა ეხება ორივე სქესის წარმომადგენელს, როგორც ქალბატონებს, ასევე ბატონებს. საჩუქარი საწინააღმდეგო სქესიდან, სქესის მხრიდან, საჩუქარი ან ყურადღება, ან მესიჯი, ან SMS-ი უფრო სწორად, ან ზარი, ну რაღაც აი ასეთი. Ვნახოთ ახლა თქვენ როგორ გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში. Ცოტა არ იყოს თქვენი წარსული, გახსენებთ ხოლმე თავს, ტკივილიანი წარსული, მიტოვება, ღალატი, გადგომა, ცალმხრივი სიყვარული. Აი ეს უნდა მოიშოროთ, ეს ფიქრები, ეს არ გამოგადგებათ თქვენ სამომავლოდ. Ნახოთ ყველაფერი მომავალში როგორ იქნება, ხო? მომავალში როგორ იქნება ეს ყველაფერი. მომავალში ჩანს ყველაფერი ისე, როგორც აი იცით რა არის, ეს ამ განსაცდელმა გაწმინდა თქვენი აურა, თქვენი აი ეს ბიოველი კარმისაგან, ზედმეტი კარმისაგან რაც იყო, ნუ რაღაცა დონეზე გაიწმინდა.
Bolonde, znelie, ceta karmis gatsmenda, amistuis aris didi chartuloba saciro, kos pirovnebis mkhridan, aseve lotsvebit da aseve ase shemdeg. Da saertot gansatsdelebit itsmindeba karma shesanishnavat da avadmqopobebit. Magram tken shegiziat rom es meditatsiuri teknikebit da lotsvebit moaghdinot karmis gatsmenda. Ak chans gzebis zieba, tu rogor unda moiktset. Titkos ჭირდება თქვენ მარტო აი გადგომა მარტო ყველაფრიდან თითქოს აი დაღლილი ხართ რაღაცნაირად ჭირდებათ გადგომა რომ ჩაუფიქრდეთ შეიცნოთ საკუთარი თავი რა მოხდა როგორ მოხდა რა გელოდებათ რისთვის ხართ მზად რა შეიძლება მოხდეს აი ჩაუხმავდით საკუთარ თავს და აი ეს მინიშნებები კიდევ უფრო მეტად მძაფრად წარმოჩინდება და მძაფრად დაინახავთ ბედნიერების მინიშნებებს და საერთოდ ზოგადად დაიმახსოვროთ რომ ადამიანი რაც უფრო დაახლოვებული ადამიანი სამყაროსთან ამ თავისი ლოცვებით მედიტაციებით მას უფრო უმძაფრდება აი ეს შეგრძნებები მინიშნებების მიმართ ის უფრო ადვილად გრძნობს მოახლოვებულ ბედნიერებას თუ ნუ რაღაცა განსაცდელს და ამისთვის არის უკვე შემზადებული და გაფრთხილებული. Ვნახოთ ახლა პროგნოზი სამომავლო პროგნოზი. სამომავლო პროგნოზი აქ ჩანს თქვენს გვერდით თანადგომა ადამიანების და თან ამავე დროს ერთი როგორ გითხრათ გზანკვლევი რომელიც გიკვალავთ გზას და გკარნახობთ რომ აი ასე უნდა მოიქცეთ აი ასე უნდა მოიქცეთ ეს ასე არ უნდა გააკეთოთ ამას ასე ნუფიქრობთ ნუ შეიძლება მე ვიყო არ არის გამორიცხული ყოველ შემთხვევაში თქვენ ძალიან გულისხმიერად უსმენთ ამ ადამიანს და თქვენ ახორციელებთ თქვენ ცხოვრებაში აი ამ მითითებებს აი ამ დარიგებებს რა სხვათა შორის აბა ვნახოთ როგორ გადგებათ. Კი ბატონო, გადგებათ ისე როგორც შეეფერება თქვენს არსებულ სიტუაციას. ეხლა რაც შეეხება თქვენს პირად ურთიერთობას. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Აქ ჩანს რაღაც ახალი ურთიერთობის დაწყება, მაგრამ ფრთხილად იყავით აქვე. Მესამე პირი არის ჩასაფრებული ძალიან ცუდად, აი ამ თქვენს პირად ურთიერთობაზე. Მესამე პირი, რომელიც ძალიან ისე მზაკვრულად იცინის, მზაკვრულად გიყურებთ, მზაკვრულად გაკვირდებათ. Მას ნებისმიერ დროს შეუძლია რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა, ნუ რაღაცნაირად, რაღაც ინფორმაციულად გესმით, შეიძლება მიუგზავნოს თქვენ საპირისპიროს გესმით, აი თქვენს პარტნიორს შეიძლება მიუგზავნოს ვიღაცა, რაღაცა უთხრას თქვენზე. Და იცით რა არის თუ არ არის ეს გრძნობა სათანადო დონეზე მაშინ შეიძლება ძალიან და თუ არის ეს გრძნობა მყიფე ასე ვთქვათ მაშინ შეიძლება ადვილად დაირღვეს თქვენი აი ეს გრძნობები და ეს მოწონება და ეს ურთიერთობა. ეს მესამე პიროვნება ვინ არის და რა უნდა თქვენგან. Ვინ არის და რა უნდა თქვენგან? Რატო გაგვირდებათ რა უნდა? Გაგვირდებათ ძალიან ისე შორიდან, დიდი მოთმინებით, დიდი დაგვირვებით და უნდა რომ აი ჩაუკვირდეს ბევრ რამეს, ბევრი რაღაცა გაიგოს თქვენზე. ნახოთ შემდეგ. თქვენ მე ვიცი ახლა გაინტერესებთ ის საბოლოო პასუხი, რაც 100%-ით შესრულებადია, ხო? მივდივარ ახლა იქამდე. Ესე იგი ჩვენ ვშლით ტაროს ასე თემაზე, ის რაც 100%-ით შესრულდება უახლოვეს მომავალში. ნახოთ. ახლა უკვე მე მგონი მივედით აი ამ თემამდე. რაც 100%-ით შესრულდება, რა არის ეს? მოდით ჩვენ ახლა აქ კატეგორიებად დავყოთ. პირადი საკითხები, კარიერა, ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ვიღაცას პირადი საკითხები აინტერესებს, ვიღაცას ჯანმრთელობის თემა აინტერესებს, ვიღაცას ფინანსები აინტერესებს და კარიერული გამარჯვება აინტერესებს, ხო? აი ახლა ჩვენ ახლა ესე გავაკეთოთ, მოგწინეთ.
ჯერ მოდით თავიდან ესე შევეკითხოთ მოკლედ მოკლედ თქვენი მდგომარეობა პირად საკითხებში. Pirat să gătește-n dagașire, bit aris, șeșereba, da gătește-i citrari, picri, picris regim și hart, rogor moicțet ai am situația și, kismit, rogor moicțet am situația și. Titkmis u koe nahe verze meti, tkoeni urtierto baragat, șeli baragat didi hania, u koe es arari, ești tviani urtierto, ba șeli bai os orțliani raza ese. Ucăc argatromit, nu ertmanet. Da, ucăc daugeahe bazero, mitge basagetri, da, am dros ucăc orivem hare an erti romeligața, ucăc picropsul aihlar gormovicce. Nu aragața eseti situația. Irat sagetri și eseti situația. Eihlar n-a hot jamteluba. Jamteluba socorhedas. Jamtelubis tema. Jamtelubis tema aris aseti emoțiuri sagetri. Emoțiile თქვენ წინაპლანზე წამოწეული და უფრო ძირითადად ეს ემოციები არ დაკავშირებული უფრო სიყვარულთან, უფრო სიყვარულ ადამიანთან, გესმით? Საყვარელ ადამიანთან და არ არის გამორიცხული, რომ ამასთან ერთად კარიერული წარმატებაც გიახლოვდებოდეთ. Შემდეგ ვნახოთ ახლა კარიერა. Cariera socor hedas. Cariera socor hedas. Nu sami viarcania, ertmanețe uketesi. Ertmanețe uketesi. Ai cariera și gamoic veta upro elaze meti activo, pada meti armateba. Modite hlașeve ghitot. Ai am sami categorii dan. Piradi, jamteloba, da cariera ho. Romel și gheknebat, asprocentiani și struleba. Uahloves momovat și mea. Ese იგი, სამი კატეგორია, პირადი საკითხები, მეორე ჯანმრთელობა და მესამე კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Აბა ნახოთ. Პირად საკითხებთან ნახოთ. Პირად საკითხებთან ცოტა გაწელილია დროში ეს ურთიერთობა და ეს საკითხი. Რასაც ახლა არ ჩავღრმავდები, იმიტომ რომ ეს წაგვართმევს დროს და მითუმეტეს ჩვენ ახლა ჭირდება 100%-იანი პასუხი, რომელშია, ხო? 100%-იანი შესრულება. Შემდეგი ჯამთელობა. Ჯამთელობის თემაც კარგად ჩანს, ჯამთელობის თემა კარგად ჩანს, მაგრამ აი ამ საკითხთან დაკავშირებით, ცოტა ფინანსების დახარჯვა იქნება საჭირო და თქვენი მხრიდანაც, რა თქმა უნდა, ძალის ხმევა საჭირო. Rom ai es stabilurat gagzeldes, es tkveni jamrteloba, gesmit, magram mi ara mgonia rom es ai es pasuhi ekhebodes jamrtelobas. Tuntsa jamrtelobashi aris progresi, ikneba progresi, tsireti tanxis dagadvit da tkveni mondomebit, qvelaperi kargat ikneba. Shemdeg da darcha kariera. Kariera. Ai uke ak gamoikveta კარიერაში წარმატებულობა, კი ბატონო, აშკარა უკვე, რომ 100%-იანი, 100%-იანი, აი შესრულება ჩანს აქ კარიერაში. Კარიერაში უკვე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის აი ეს პასუხი, ნახეთ. Გამარჯვებული ხართ. Თქვენ ზიღართ პედესტალზე. Ტრიუმფალური სვლა გამარჯვების გზაზე. Წარმატების მიღწევა და უკვე როგორი სიტუაცია იცით რომ აი უკვე აი კმაყოფილი ხართ და გამარჯვებული. Ну, ехла ის გადააქჩენიათ, რომ თქვენ შეინარჩუნოთ აი ეს გამარჯვება. 100%-იანი შესრულება კარიერის თვალსაზრისით. Uahloves momavalshi. Da, 100%-iani shesruleba jamtelobis tvalsazrisitats, jamtelobis tvalsazrisit, mtsireti finansebis da dakharjva mogitsert da amisi da stabilureba. Jamtelobas tken gaimqarebt da mere nu moulit tals ese gaakzeret.
Da, garda amisă, că de ce am teluba și șans, raițit, ai visat smagaltat, e sucul caleb se hebat, visat șvilis olaunda, visat șvilis olaunda, didi albatova, didi perspectiva, rom, tvenge olot șvili. Da, rače e hlap iracagi trebs, e hlap iracagi trebs, e da cevegi trebit. Mogeți sami ve categoria și sami ve spero și amovida, zoganul pro adre, zoganul pro gvian, magram șesruleba. Sami ve spero și. Nahod pirața chitreb și rahteva, pirața chitreb și sută scenele bulat mim din are obsacme. Ibatona, scenele buliac, imitorot, căni irovneba, căni partniori, rahața picrop, rahața ver. Ver gada umușavebia informația, tumca akat chans nahet miznis mihceva, miznis mihceva, tkveni chanapikris mihceva, irat sakit hepsi, hedavt ho, amarkans, amșinivt ho, esanist uzis kvert hebi, miznis mihceva. Ertveși da ortveși ara, magram auzilibat mihcet, drace heba karieras, esuke datre bulia es procesi. Ai seti ulamazesi dasta, minda gachvenot, minda gachvenot auzileblat, adam, ai seti nairat, isit ponat davak eneb, ai garek anse, videos garek anse davak eneb, ai amas, da gachvenot, ai seti nairat, echla videos gadahebistros, verva herhet me potos gadahebas, ai esigamoi ureba. Zeda, șuada, kveda, piradi, damteloba da kariera. Aset neira ce mog argebo, tkventvis gaishala okrostaro, da visa ubrat aset temaze, is rats asi procenti ce sruldeba, uahloves momovalshi. Esunda itzode, tkven raunda rashe sruldeba. Didi matloba rom mi uret, didi matloba tkven rom mi uret, rom misminet. Didi matloba rom miqurit da misminet, gamoxadet tkveni madlireba videos kemot daatsqapet, moitsonet es motsoneba autsilebelia tarostvis, rogorc gatsvla gamotsvla, informatsiuli gatsvla gamotsvla da energetikuli gatsvla gamotsvla, es motsoneba autsilebelia chemtvis, rogorc samotivatsiot rom kondes khalisi vimushavot tkventvis, gavshalva ise sajarot, sruliat usasqidlot da mogatsodot informatsiebi. Rați eheva personalura taros gardis gashlis tsurvel tatvis, shegaxsenebt chems telefonis nomers 599 577 343, vimeoreb 599 577 343. Damiregit dami mesijet, davtkvat dros saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensavi shekitvebze, visaubrot, chavetziot, mivadziot informatsias, tkven am informatsiit iknebt gaptkhilebuli, anu sheiarghebuli. Când se mutavaze butemaze, gaișile bat aro. Ai zis, n-ai redhteva. Mi-ai redhteva ce vreți, da gaptrile veți. Minda gisulot, geam teloba, pe dinire pe gargat opna, da hutis parveloba, conodet. Vom avea ce vreți.